და თავიდან ყველას უჭირდა მაშინ დენზე ორო ისწავლე ინგლისში ერთი თვე თვე ნახევარი გამიჭირდა თავარი სიცხეს უძლებდი და არ გამიძლენდა ძაა აი წვალების ფასად არ ღირს მაგრამ სახში ჯდომას რა უნდა გავაკეთოთ სხვა მიჩვეულია ხალხიც ძალიან უყვარვართ ხალხსაც აი ჩვენი პური ძალიან ბევრს მოსწონს სო კურიოზი არ არის რო ერიგდები შინაური და ოზახი გინგარეო მშვენო ჩიმერიგდები თავა კაპრიზნია რაღაცა რა ვიცი ძალიან მე რაი უბრალოდ ჩიჩუ აი ეს ასე რატო ის ასე რატო მე უთხარი ძველ პურებს რომ გადახედე ეს არ დაინახა მე მეულობა რომ მორჩიო ესაო დაგეფარა უცებ ნუ რაღაცებზე გამათო რაი